მოგესალმებით კიდევ ერთხელ ქაბატონო ეკა. თქვენ საჯარო სამსახურ როგორც საჯარო სამსახურის ბიუროს ხელმძღვანელი იყავით მთავარი მამოძრავებელი ძალა საჯარო სამსახურის რეფორმისა. ჩვენც ხვდა წილად პატივი რომ ამ რეფორმაშიც გაგვეწია თქვენთვის დახმარება. როგორ შეაფასებდით ზოგადად საჯარო სამსახურის და საჯარო მართველობის რეფორმის დღევანდელ მდგომარეობას და შედეგებს საქართველოში და რას ფიქრობთ რა არის ის ნაბიჯები რომლებიც ჯერ კიდევ გადასადგმელია? დიდი მადლობა ბატონო შალვა, დიდი მადლობა თქვენ გუნდს მოწვევისთვის, ქალაქზე მოგესალმებით მეც. მე მინდა რომ ჩემი დღევანდელი გამოსვლა დავიწყო ცოტა უფრო ადრეული ეტაპიდან, როდესაც მე GIZ-თან მქონდა პირველი შეხება. ეს პროგრამა საქართველოში 27 წელია რაც არსებობს და საკმაოდ წარმატებულია და ამ პროგრამასთან შემხებლობა ჩემი არ დაწყებულა როგორც საჯარო სამსახურის ბიუროს უფროსის პოზიციით, ეს უფრო ადრე დაიწყო, ჯერ კიდევ ჩემი სტუდენტობის პერიოდიდან, შემდგომ უკვე ჩემი განვითარება და ზოგადად პროფესიული განვითარება ისე განვითარდა რომ მეც მომიწია GIZ-თან როგორც ექსპერტი ჩართული ყოფილიყავი არაერთ მნიშვნელოვან პროექტში და ამ კუთხით გამოვყოფ იმ შეტანილ წვლილს ადმინისტრაციული სამართლის მეცნიერების განვითარებაში რაც თქვენს ორგანიზაციას როგორც ყველაზე ასე ვთქვათ სუყე ისტორია თან დევს. საქართველო როგორც პოსტსაბჭოური ქვეყანა ვერ დაიკვეხნიდა 90-იანი წლებიდან მოყოლებული თავისი ადმინისტრაციული სამართლის მეცნიერების დონით, შესაბამისად ის, რასაც ჩვენ დღევანდელს მივაღწიეთ, ახალი კანონმდებლობა, როგორც ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსი, ასევე საპროცესო კანონმდებლობა, შემდგომ უკვე ადმინისტრაციული სამართლის მეცნიერების ქვედარგებში არსებული კანონმდებლობა, ვინ თუ არა GIZ-ის ჩართულობით განვახორციელეთ, თქვენი ჩართულობით განვახორციელეთ და თქვენს, ასე ვთქვათ, ანგარიშზეა, ასე ვიტყოდი. ეს არ იყო მხოლოდ, ასე ვთქვათ, ფორმალური დონორული მხარდაჭერა. ეს იყო პარტნიორობა. ეს იყო მე მახსენდება ჯერ კიდევ ახალგაზრდა მეცნიერი ვიყავი, როდესაც არაერთ განხილვას დავესწარი ხო, როდესაც კანონმდებლობა მუშავდებოდა ადმინისტრაციული სამართლის და როგორც ამ დარგის ერთ-ერთი წარმომადგენელი ვიღებდი კიდევაც დისკუსიებში მონაწილეობას და მე მახსენდება თქვენს ვიერ მოწვეული ექსპერტების გულითადი ჩართულობა და მხარდაჭერა, ჩვენება დადებითი და უარყოფითი მაგალითების და შემდგომ უკვე საქართველოსთვის მიცემა იმ შესაძლებლობისა, რომ თავა დაერჩია სწორი გზა მეცნიერების განვითარების. ეს იყო ძალიან სერიოზული პარტნიორობა, რომელმაც შედეგი გამოიღო და დღეს უკვე საქართველოს გააჩნია საკმაოდ დახვეწილი ადმინისტრაციული კანონმდებლობა და მასზეა უკვე დაშენებული თქვენ შეკითხვას პასუხობ უკვე საჯარო სამსახურის რეფორმა და მართველობის რეფორმა, რომელსაც უკვე ფაქტიურად აგერ 8 წელია, რაც პირადად მევუძღვები ამ ქვეყანაში და რომელმაც საკმაოდ მნიშვნელოვანი შედეგები გამოიღო დღევანდელობამდე და ამაზე მოგახსენებთ სიამოვნებით. პირველი, ესე ვთქვათ, ნაბიჯები ჩვენ GIZ-ის მხარდაჭერით განვახორციელეთ მაშინ, როდესაც ჯერ კიდევ უცხო იყო ქართული სინამდვილისთვის სიტყვა საჯარო სამსახურის ეთიკა და მე ეს აუცილებლად უნდა აღვნიშნო, იმიტომ რომ GIZ-ი იყო პირველი პარტნიორი ორგანიზაცია, რომელმაც საჯარო სამსახურის ბიუროსთან, მათ შორის აზერბაიჯანის და სომხეთის საჯარო სამსახურის წარმომადგენლების ჩართულობით დაიწყო მნიშვნელოვანი რეგიონული პროექტი და ეს იყო ეთიკისა და ქცევის ზოგადი წესების დახვეწა საჯარო სექტორში, მაშინ, როდესაც ჯერ კიდევ არ არსებობდა ახალი კანონი საჯარო სამსახურის შესახებ, ჩვენ ეთიკური ნორმების და კეთილსინდისიერების პრინციპის საჯარო სამსახურში დამკვიდრებაზე ერთად ვფიქრობდით და ერთად ვმუშაობდით. ეს იყო საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რაზეც დაშენდა შემდგომ უკვე საჯარო სამსახურის ბიუროს საქმიანობის შემდგომი წლები და დღეს ჩვენს ქვეყანაში ერთ-ერთი ინსტიტუცია, რომელსაც ეთიკის ფარგლებში აქვს გარკვეული გამოცდილება, ცოდნა და უწევს მეთოდ დახმარება სხვა საჯარო დაწესებულებებს ეთიკურ და ეთიკურ ქცევებთან და კეთილსინდისიერების საკითხებთან მიმართებაში, სწორედაც თქვენი სამსახურებით საჯარო სამსახურის ბიუროა. ამასთან აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, ჩვენს ქვეყანაში ინტენსიურად ხორციელდება
საჯარო მართველობის და საჯარო სამსახურის რეფორმა 2012 წლიდან და პირველი ნაბიჯები ამ რეფორმის ევროპულ სტანდარტებთან დაახლოების კუთხით ბევრ სხვა პარტნიორთან ერთად, სწორედ GIZ-მა გადადგა ჩვენთან ერთად. ეს იყო ნამდვილად პარტნიორული ურთიერთობა, იმდენად რამდენადაც ჩვენ ქონდა შესაძლებლობა თქვენი ექსპერტული დახმარებით, თქვენი ექსპერტული კონსულტაციის საფუძველზე. დაგვეგეგმა სწორი ნაბიჯები, რაც მიგვიყვანდა ევროპულ ღირებულებამდე და ამ ღირებულებების საჯარო სამსახურის შესახებ საქართველოს კანონში ასახვამდე. Და ეს წარმატებით განხორციელდა, ჩვენ გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი კანონი საჯარო სამსახურის შესახებ, რომელიც უკვე მესამე წელია, მეოთხე წელი დაიწყო, რაც ფუნქციონირებს ჩვენს ქვეყანაში და შეფასებულია ძალიან მაღალი ქულით ევროპელი ექსპერტების მხრიდან. ასევე ჩვენ გვაქვს შრომის ანაზღაურების შესახებ საქართველოს კანონი და ეს პირველი ნაბიჯები შრომის ანაზღაურების და საპრემიო სისტემის მოწესრიგების მანამ ჯერ კიდევ სანამ კანონი იქნებოდა დადგენილების სახით, სწორედ GIZ-ის პარტნიორობით განახორციელა საჯარო სამსახურის ბიურომ და მთავრობის ადმინისტრაცია მოგეხსენება თქვენ და ეს იყო ნამდვილად პირველი სიტყვები, რომელიც ამ მიმართულებით ჩვენ ერთად თქვით. აღნიშნულიდან გამომდინარე აუცილებელი აღნიშნო ასევე კორუფციის პრევენციის კუთხით გადადგმული ნაბიჯები, რომელიც დღესაც პოპულარობით სარგებლობს და ფაქტიურად საქართველო ამ კუთხით გამორჩეული წარმატებული ქვეყანაა, იმიტომ დეკლარაციების მონიტორინგის სისტემა და გამჭვირვალობა დეკლარაციებთან მიმართებაში სწორედ პირველი ნაბიჯები თქვენი ორგანიზაციის მხარდაჭერით გადაიდგა ჩვენს ქვეყანაში. მინდა აქვე აღნიშნო, რომ შეუძლებელია იცით საუბროთ ჩვენ ქვეყნის განვითარებაზე, ასევე ეკონომიკურ წინსვლაზე, ასე ვთქვათ, თუნდაც საინვესტიციო პოტენციალის განვითარებაზე და წინსვლაზე, თუ ჩვენ არ გვექნება დახვეწილი საჯარო მართველობის კანონმდებლობა, დახვეწილი ადმინისტრაციული კანონმდებლობა, არ იქნება ნდობა საზოგადოების ადმინისტრაციული ორგანოების, ამ ორგანოებში დასაქმებული ადამიანების მიმართ და არ იმეფებს ჩვენს საჯარო სექტორში კეთილსინდისიერება. შესაბამისად, ის, რაც მე ჩამოვთვალე, ყველა ნიუანსი, ყველა ასე ვთქვათ ნაბიჯი, რაც ჩვენ პარტნიორობით ერთად გადავდგით და თქვენი მხარდაჭერით ჩვენ მიუახლოვდით გერმანულ და ევროპულ სტანდარტს, არის ნამდვილად დასაფასებელი და დღეს უკვე ისეთ ეტაპზე ვიმყოფებით, როდესაც კანონმდებლობა დახვეწილია, საკმაოდ ძლიერი ნაბიჯები არის გადადგმული წინ და ფაქტიურად ინსტიტუციური მეხსიერებაც, ინსტიტუციური საფუძველი ჩაყრილია, მაგრამ ვიმყოფებით ძალიან მნიშვნელოვან იმპლემენტაციის ფაზაში და აღმასრულებელ ხელისუფლებას, იქნება ეს ცენტრალური თუ ასევე თვითმართველობის დონეზე, ჭირდება აღსრულების ეტაპზე მეტი და მეტი მხარდაჭერა ევროპელი კოლეგების და მათ შორის გერმანული პრაქტიკის გაზიარების კუთხითაც. მართალია, ჩვენ GIZ-ის ფარგლებში ხშირად ვეცნობოდით გერმანულ პრაქტიკას, მაგრამ ეს იყო ის ხალხი ძირითადად, ვინც პოლიტიკას ქმნიდა, ვინც კანონმდებლობაზე მუშაობდა, ხო? მაგრამ სულ სხვა არის, როდესაც მოხელესთან ვამეგობრებთ, ვაახლოვებთ, ხო? თუნდაც გერმანელი მოხელის გამოცდილებას ქართველი მოხელე ეცნობა ადგილზე, ან თუნდაც გერმანელ მოხელესთან მას აქვს რაღაცა ტანდემ ურთიერთობა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია სწორედაც, რომ ამ ღირებულებების პრაქტიკაში გადასატანად, იმიტომ რომ კანონმდებლობა კარგია, დახვეწილია, მაგრამ ცხოვრებაში საჯარო სამსახურის კულტურის შესაცვლელად და ასე ვთქვათ ევროპულ ყაიდაზე გადასაწყობად მეტი და მეტი საპარტნიორო ურთიერთობების დაწყება არის მნიშვნელოვანი. ამ მიზნით საჯარო სამსახურის ბიუროს აქვს უამრავი იდეა და სიამოვნებით განიხილავს გერმანულ მხარესთან და GIZ-ის პროგრამებთან ამ თანამშრომლობის პერსპექტივას, იმიტომ რომ ის რა ეტაპზეც ჩვენ ვიმყოფებით, არის ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი, ეს არ არის დასაწყისი, მაგრამ ეს არის მნიშვნელოვანი შუა ეტაპი და კარგი ხელშესახები შედეგების მისაღებად აუცილებელია, რომ ეს პარტნიორობა აუცილებლად გაგრძელდეს და ამ პარტნიორობამ პოვოს, ასე ვთქვათ, უფრო სახეცვლილი, მაგრამ ამავდროულად უფრო ინტენსიური შინაარსი. და აქვე მინდა აუცილებლად მადლობა გადაუხადო გერმანელ ხალხს, იმიტომ რომ ეს პროგრამა არსებობს გერმანელი ხალხის, ასე ვთქვათ, შექმნილია, მათი ბიუჯეტი შექმნილია ამავდროულად გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის მთავრობას, რომელებმაც პირველად მიიღეს გადაწყვეტილება იმაზე, რომ 27 წლის წინ საქართველოს დახმარებოდნენ სამართლის განვითარების და ზოგადად საჯარო მართველობის რეფორმის მხარდაჭერის მიმართულებით და ამავდროულად მე იმეც ვიტოვებ, რომ ეს თანამშრომლობა გაგრძელდება და ჩვენი ხალხების და ასევე ჩვენი, ასე ვთქვათ, მეცნიერული ნაწილის, მათ შორის და პროფესიული წრეების თანამშრომლობა უკვე სხვა ეტაპზე, უფრო მჭიდრო ეტაპზე და უფრო კორპორაციულ ეტაპზე გადაინაცვლებს. მადლობთ.
Ini malu bahasa detaluri akses itu sih proses sebista martali bantu bica cekhba administrasi usaha martals. Ceganat setinas ganco pribadi sah unisnet rom Germanis sahita show istana shom sazuga doeba zuga dat Germanis takmari bis kutri taset kuat administrasi usaha martalshi. Ertertit zivita di martule baik oleh sakatoshi ise somkhechi de Azerbaijanshi. Ta pakro pribadi taname dro administrasi usaha martis administrasi martsa jule bis shekna galco utsa dakavshi buliari sam. Танам шо мало бастан, да ама ве дрост кој цагнишната, схватувајќи за професор Макнипен, мад стави си тоа што цагнишна, ром ертерти гаму сарчеви, албат мидко мару мерит, мад чори се германи сарте што танам шо ми сазуга да бас гаачнија, ари си со мес мидко мара, ари се со самртле бриви импланте би, срат нишна спири да пригад може бас, ама ту им системи се ту, агат смоте се, арамет катвали си не би таа било бриви специфики са, ше тава за бас варианте би се тукат гадат скотис, та кое садгило бриви јуристе бис каде се цкотија ромели ест регулација упро сауката се од мојергеба им конкретол моцемула бас. Раче хеба саджало мартвело бас марталија самарц програма срулдеба, маграм крцелдеба саджало мартвело бис, анкалги мартвело бис програма да дартуне буливаро, ам програмис паглебши. Кој ги кнемат ки деуше садело батанам шо млобис, рогурт саджаро сам сакурис галм таре бис кутхит, и се зугадат администрација самартатан дака ушеребит. Ти ди мадлоба? Мадлоба од кој едста ки да верти туше излебаро. Аугнишно, ме абсолютурат визијареп ina gamumslo eli speaker ebis mosazrebas imasten dakavshirebit ro GIZ-ის ar ari marto donori organizatsia es aris tanamshrobloba chventvis misi gagzeleba sasitsotsqot mishnelovania sajaro martvelobis reformis srul qopistvis misi tsarmatebistvis da kidev etkhe vambob rom uamravi idea arsebobs upro da upro meta daakhloebis ukve mukhelebis donese kartuli da germanuli mkhares da am kutkhit chven ghia da mzadvart ro vitanamshrobloba bunebreviat kvens organizatsiastan tanamshrobloba nishnavs imas rom chven kooperatsiuli urtierto Беби го акте сарари Марто холод рецепција, кемо ги гамо стилеве смарт. Кога си мало.